კომპანია ლაპ ტექნოლოჯი ქართული IT ინტეგრატორია B2B სამუშაო მოდელით, რომელიც ქართულ ბაზარზე 15 წელია ოპერირებს. კომპანია საშუალო და მსხვილ ბიზნესებს ინოვაციური ტექნოლოგიების მეშვეობით ძირითად სერვისებს სთავაზობს, მათ შორის პროგრამული უზრუნველყოფისა და კიბერუსაფრთხოების მიმართულებით. ლაპ ტექნოლოჯი არის ერთ-ერთი სწრაფად მზარდი ინტეგრატორი კომპანია ქართულ ბაზარზე. კომპანიის ძირითადი საქმიანობის მიმართულებებია ინფრასტრუქტურული და ქსელური გადაწყვეტილებები, პროგრამული უზრუნველყოფა, კიბერუსაფრთხოება და პერსონალური სისტემების მიმართულება. ჩვენ ვართ ისეთი საერთაშორისო წამყვანი ბრენდების პარტნიორები საქართველოში, როგორიცაა HP Enterprise, Lenovo, Dell EMC, Cisco და სხვა მრავალი. კომპანია 2008 წლიდან აერთიანებს ინჟინრების, პროგრამისტების, დიზაინერებისა და მარკეტინგის ჯგუფს, რომლებიც მომხმარებლებს ყველაზე აქტუალურ ტექნოლოგიურ მიმართულებებს სთავაზობს. ქართულ IT ბაზარზე ძალიან დიდი ფუფუნებაა, როდესაც ინტეგრატორ კომპანიას ყავს თავის ტექნიკური გუნდი. კიდევ უფრო დიდი ფუფუნებაა, როცა ეს გუნდი შედგება წამყვანი სპეციალისტებისგან. მოგეხსენება, ტექნოლოგიების გარეშე თითქმის შეუძლებელია სრულად შემდგარი ბიზნესის აწყობა. ის პროდუქტი, მომსახურება, რომელსაც მომხმარებლებს სთავაზობთ, არის დღესდღეობით მსოფლიოში ყველაზე აქტუალური ტექნოლოგიური მიმართულებით. ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან, მათ შორის განათლების, სამედიცინო და ფინანსურ სექტორებთან. ლაპ ტექნოლოჯი მომხმარებლისთვის ხშირად მართავს საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებსაც, სადაც ხდება სიახლეების გაცნობა და დამატებითი სერვისების მიწოდება. კომპანიაში აცხადებენ, რომ მათი მიზანი პარტნიორებთან ურთიერთობის გამტკიცება და ბაზარზე მოწინავე პოზიციების დაკავებაა. ხშირად გვაქვს საინფორმაციო ფორმატის სემინარები, სადაც მომხმარებელს ვაცნობთ ინოვაციურ სიახლეებს და დამატებით სერვისებს. პარტნიორებთან პირდაპირი კომუნიკაცია, ვთვლით, რომ წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. მსგავსი მიდგომები კი განაპირობებს ჩვენს მოქნილობას, რაც კომპეტენციასთან ერთად დიდ უპირატესობას გვაძლევს ბაზარზე. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ლაპ ტექნოლოჯი საკმაოდ დიდი და სწრაფი ზრდა ჰქონდა, ჩვენ აღვჩერდებით პირიქით, გსურს რომ უფრო და უფრო მეტი სიახლე და ახალი პროდუქტები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს. განვიმტკიცოთ პარტნიორული სტატუსები ვენდორებთან და ბაზარზე მეტად უფრო მოწინავე პოზიციებს დავველოთ. ლაპ ტექნოლოჯი მთავარ ღირებულებად გუნდის სახელდება. კომპანიაში მიიჩნევენ, რომ მხოლოდ ერთიანი ძალებით იქნება მოწინავე კომპანია, რომელიც ბაზარზე მრავალფეროვანი სერვისების მიმწოდებელია. ვცდილობთ პოპულარიზაცია გაუწიოთ IT სექტორს საქართველოში და ვაჩვენოთ საზოგადოებას ამ დარგის მნიშვნელობა. ჩვენი გუნდის წევრები დიდი სიამოვნებით აზიარებენ იმ ცოდნას, რაც გაგვაჩნია. გარდა ძირითადი საქმიანობისა, ლაპ ტექნოლოჯი აქტიურად მუშაობს სოციალური პროექტების მიმართულებით. მათ შორის გაეროს ქალთა ორგანიზაციის დახმარებით განახორციელეს არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი ქალთა გაძლიერების მხარდასაჭერად.